გამარჯობათ, მე ვარ გიორგი ძაგანი. მე ვარ ნათია გაბელია. მე ვარ გიორგი სამუშია, ჩემი სახელია გუგა ჯაფარიძე. მე გახოვარ დიდაკმი მოსაშვილი, კონსულტანტი ჯეოსელიდან. უკვე ყოველსა დღეს უნდა გესაუბროთ იმ ცვლილებებზე და იმ სიახლეებზე, რაც ჯეოსელმა განიცადა ამ ბოლო დროის განმავლობაში. გაიხსნა მრავალი ოფისი თბილისის სხვადასხვა უბნებში და დაიმატა ამ ყოველთვის ახალი სერვისი, როგორც ჩვენი კონსულტანტების სახით. კონსულტანტება გავიარეთ საკმაოდ საინტერესო და პროდუქტიული ტრენინგები. ამ ტრენინგები მოიცავდა როგორც ტექნიკურ სიახლეების გაცნობას, თვითონ ტექნოლოგიების გაცნობას, ასევე თავად ჯეოსელის პროდუქტებს, მომსახურებას და ასე შემდეგ. თვითონ ოფისი გამოიყურება როგორც სახლი, ფერებით, ინტერიერით და აქსესუარებით, რაც არის ოფისში, ყველაფერი არის შექმნილი იმისთვის, რომ მოხმარებელი თავი და შეიძლება კომფორტულად იქნას. ჩვენთან არის ტელეფონების ფართო არჩევანი, მობილურები არის ძალიან დიდი რაოდენობით, ნებისმიერი გემოვნების და ნებისმიერი ასე ვთქვათ სული ჰქონია ადამიანს. ვურჩევთ იმ ნივთს, ტელეფონი იქნება, ეს პლანშეტი იქნება თუ სხვა რაიმე პროდუქტი, რომელიც კონკრეტულად მისთვის არის საჭირო. ვურჩევთ მისთვის მორგებულ ტარიფსა თუ სხვადასხვა პაკეტს. იმისთვის რომ მაღალი კლასის ბრენდები, როგორიც არის iPhone-ი, ხელმისაწვდომი იყოს ნებისმიერი რიგით მოხალისთვის, ჯეოსელმა შემოიტანა შიდა განვითარება. ჩვენი მომხმარებელი შეიძლება ჩამოჯდეს ისევე როგორც ჩამოჯდებოდა საკუთარ სახლში, მიირთვას სხავა, გაესაუბროს თავის მეგობრებს, ან კიდევ უბრალოდ ჩამოიაროს და გაიცნოს ნებისმიერ ტელეფონს. არასდროს არ მიშურებ თხოვნე, არანაირ ენერგიას იმისთვის, რომ ხალხი იყოს რაც შეიძლება კმაყოფილი და შინ იმ სახეზე გავიდნენ ჯდისიდან, მაღაზიიდან.